ვასილი კანძინსკის შეხედულებათა მიხედვით, ფერის ზემოქმედება შესაძლოა ორი ძირითადი სახის იყოს. Პირველი, ფერის თვალზე წმინდა ფიზიკური ან ფიზიოლოგიური ზემოქმედება. აღნიშნული ტიპის ზემოქმედებას შეიძლება სიამოვნებისა და კმაყოფილების განცდებით უკავშირდებოდეს, მაგრამ ეს განცდები კულინარიულ შეგრძნებათა მსგავსად ზედაპირულია, წერს ავტორი. მალევე ქრება და პიროვნებაში კვალს არ ტოვებს. Როგორც ავტორი აღნიშნავს, ასეთ განცდათა მიმართ ბრჭყალებში, ეს მისი სიტყვებია, ადამიანის სული დახურულია. კანცისკი მიუთითებს, რომ ჩვეული ყოველდღიური საგნები ადამიანზე ზედაპირულად, პერიფერიულად ზემოქმედებენ, ხოლო ბავშვისთვის სამყარო მისი სიახლისა და უჩვეულობის გამო დიდი შთაბეჭდილებების მომტანია. ასაკის მატებასთან ერთად შეცნობილი და გასაგები სამყაროს მიმართ მწვავე ინტერესი თანდათან ქრება. მას გულგრილობა, ინდიფერენტობა ცვლის და სამყარო თანდათან ხიბლს კარგავს. ზრდასრულმა ადამიანებმა კარგად ვიცით, წერს ავტორი, რომ ხე ჩრდილს იძლევა, ცხენი სწრაფია, ხოლო მანქანა კიდევ უფრო სწრაფი, რომ ძაღლი იკბინება, მთვარე შორია, და რომ ადამიანის სარკეში ნამდვილი არ არის. ადამიანის განვითარების მაღალ დონეზე, წერს კანძინსკი, ხდება საგანთა და მოვლენათა თვისებების გაფართოება, მათი ხელახალი აღმოჩენა, საგნების შინაგან ღირებულებას ან და შინაგან ფარულ ხმას იძენენ. აღნიშნული შეხედულება საგნისა თუ მოვლენის კულტურულ ღირებულებათა ერთიან სისტემაში ჩართვასა და მის ახალ მნიშვნელობით დატვირთვას გულისხმობს. თვით ფერის ზემოქმედების შემთხვევაშიც დაბალი სულიერი გრძნობელობის ადამიანზე ფერი ზედაპირულ ელემენტალურ ეფექტს იძლევა, ხოლო განვითარების მაღალ დონეზე ღრმა შთაბეჭდილებად იქცევა. სამწუხაროდ ავტორი არ აკონკრეტებს ადამიანის განვითარების მისეულ კრიტერიუმებს. მეორე, მაშ ფერის ზემოქმედების მეორე სახე გახლავთ, ფერის ადამიანზე ფსიქოლოგიური ზემოქმედება. ამ შემთხვევაში ფერი ადამიანის ფსიქიკამდე აღწევს, ამბობს ავტორი. მას ფსიქიკური ვიბრაცია უკავშირდება. პერიფერიული ფიზიკური მოვლენა ან ფერის შეგრძნება ფსიქოლოგიურ მოვლენად, ფსიქიკური განცდების, ემოციების, აზრების, სურვილების ფართო სპექტრის მაპროვოცირებელ ძალად იქცევა. ავტორი აღნიშნავს, რომ შესაძლოა ფერის ფსიქოლოგიური ზემოქმედება გარკვეული ასოციაციური პროცესებით, გარკვეულ საგნებთან ან მოვლენებთან ასოციაციით აიხსნას. მაგალითად, წითელი ფერი იწვევდეს ფსიქიკურ რეაქციას არა უშუალოდ, არამედ ცეცხლთან ან სისხლთან ასოციაციური კავშირის, ცეცხლის ან სისხლის გახსენების გამო. მაგრამ კანცინსკის შეხედულების შესაბამისად ფერს უშუალო საგნობრივი ასოციაციებისგან დამოუკიდებელი ზემოქმედების უნარიც აქვს. ფერი ზემოქმედებს არა მასთან კავშირში მყოფი საგნებისა და მოვლენების გახსენების გამო, არამედ პირდაპირ და უშუალოდაც. ფერი კლავიშია, სული მრავალსიმიანი როიალი, მხატვარი ხელი, რომელიც ამა თუ იმ კლავიშის საშუალებით მიზანმიმართულად ახდენს ადამიანის სულის ვიბრირებას, წერს კანძინსკი. ფერთა ჰარმონია ადამიანის ფსიქიკაზე ზემოქმედების წმინდა ფსიქოლოგიურ პრინციპს ეფუძნება, რომელსაც ავტორი შინაგანი ან შიდა ფსიქოლოგიური აუცილებლობის პრინციპს უწოდებს. შესაბამისად, ფერთა თუ მუსიკალური ჰარმონიის საფუძველი ადამიანის ფსიქოლოგიის სტრუქტურულ თავისებურებებში უნდა ვეძიოთ. კანძინსკი ჩერდება ფერისა და ფორმის, ფერწერისა და მუსიკის, მხატვრული კომპოზიციის საკითხებზე, მაგრამ ცალკეული საკითხების განხილვისას ავტორის ძირითადი იდეა უცვლელია. ყოველივე გარეგანში და ხილში ფარული შინაგანი მხარე და ასპექტი იგულისხმება. ყოველ ცალკეულ ფორმას საკუთარი შინაარსი გააჩნია და ეს წმინდა ფსიქოლოგიური ბუნების შინაარსია, დაკავშირებული გრძნობებისა და ემოციების სამყაროსთან. აღნიშნული იდეა განსაკუთრებულ ჟღერადობას სწორედ კანძინსკის თეორიულ ნაშრომში იძენს. მხატვრულ ნაშრომში, რომელმაც მსოფლიო ხელოვნების ისტორიაში პირველმა თქვა უარი გარკვეული კონკრეტული მნიშვნელობისა და შინაარსის ობიექტებისა თუ საგნების ასახვაზე. კანძინსკის თეორიულ შეხედულებათა შესაბამისად, მის უსაგნო ტილოებზე ფარული შინაარსი და აზრი უნდა ვეძიოთ. მაგრამ არა კონკრეტული ობიექტებისა და საგნების შესაბამისი, არამედ ადამიანის ფსიქიკურ განცდათა სამყაროსთან კავშირსა და მიმართებაში მყოფი.
კანცინსკის ესთეტიკა წმინდა ფსიქოლოგიურ მიზნებს ისახავს და კერძოდ ჩვეული გასაგები და ამიტომაც მოსაწყენი სამყაროს უჩვეულო და იდუმალი ფსიქოლოგიური სამყაროთი ჩანაცვლებას. კანცინსკის თეორიის მიხედვით ხელოვნების ზემოქმედების იარაღსა და ადრესატსაც გრძნობები შეადგენს. ხელოვნების ფარული შინაგანი ასპექტის წვდომა სწორედ გრძნობათა და არა გონების საფუძველზე ხდება. ავტორი დეტალურად იხილავს ფსიქიკაზე კონკრეტულ ფერთა, ყვითელიდან დაწყებული შავი ფერის ჩათვლით ზემოქმედების თავისებურებებს. აბსტრაქტული ხელოვნების ფუძემდებლის თეორიის არს ნათად და მკაფიოდ გამოხატავს მომავლის ხელოვნებისადმი მიმართული სიტყვები. და როგორც იქნა ფერწერისთვის დადგება დრო, როდესაც იგი აიგება არა იმდენად ფიზიკურ კანონთა საფუძველზე, არამედ შინაგანი აუცილებლობის კანონის საფუძველზე, რომელსაც თავისუფლად შეიძლება ვუწოდოთ სულის, ფსიქიკის კანონები. კანცინსკის ნაშრომში მნიშვნელოვანი ადგილი ეთმობა ეგრეთ წოდებულ სულიერი ატმოსფეროს განხილვას. ავტორი აღნიშნავს, რომ ფსიქიკურ ატმოსფეროს ქმის არა მხოლოდ ადამიანთა დაკვირვებადი ქმედება, ცხადი აზრები თუ გრძნობები, არამედ ფარული ქმედებანი, გამოუთქმელი აზრები და გამოხატვის გარეშე დარჩენილი გრძნობებიც. ანუ როგორც ცნობიერი, ასევე არაცნობიერი ფსიქიკური სინამდვილე. ავტორი იხილავს თანამედროვე ეპოქის თავისებურებებსაც. ჩვენ ვცხოვრობ დროში, რომელიც აღსავსეა კითხვებით, წინადგრძნობებითა და წინააღმდეგობებით, რაც ტრადიციულ მხატვრულ მეთოდთა გადახედვისა და რეორგანიზაციის საკითხსაც წამოჭრის. ჩვენ ვუსმენთ მოცარტის მუსიკას, როგორც სხვა წარსული და უცხო ეპოქის მელოდიას, ჩვენი ეპოქის ჰარმონია კი ტონთა ბრძოლას, დაკარგულ წონასწორობას, პრინციპთა მსხვრევას, უეცარ დაფდაფებს, დიად კითხვებს, უმიზნოს სწრაფვებს, ქაოტურ ძალისხმევას, მელანქოლიას, დამსხრეულ ბორკილებსა და წინააღმდეგობებს უკავშირდება. ახალ თანამედროვე ჰარმონიაზე დაფუძნებული კომპოზიცია ფერადოვან ფორმათა აკორდად იქცევა, სადაც თითოეული ფერი დამოუკიდებელია და ერთად იმ მთლიანობას ქმნის, რომელიც თანამედროვე ადამიანის შინაგანი ფსიქიკური აუცილებლობიდან მომდინარეობს. თანამედროვე ჰარმონია კონტრასტის პრინციპს ეფუძნება, რომელიც ჩვენივე შინაგან ფსიქოლოგიურ კონტრასტებსა და წინააღმდეგობებს უკავშირდება. კანცინსკი იხილავს თანამედროვე ფერწერის ბუნებასთან მიმართების საკითხსაც. სახეზია თანამედროვე ფერწერის თანდათანობითი, საბოლოო ჯამში კი სრული ემანსიპაცია და განთავისუფლება ბუნებისგან. ხელოვნება ბუნებაზე მაღლა დგას. მეორედ ხელოვნება ბუნებაზე მაღლა დგას. ასეთია თანამედროვე ხელოვნების კრედო, რომლის ანარეკლია და შედეგი ფორმათა გეომეტრიზაცია, ჯერ კიდევ სეზანის შემოქმედებით დაწყებული, რაც მთავარია, უარის თქმა კონკრეტული საგნებისა და საზოგადოდ რეალური სამყაროს ასახვაზე. ავტორის შეხედულებით თანამედროვე ხელოვნება აქცევს და ზურგს რეალობას, ამით იმთავითვე ადამიანის შინაგან ფსიქიკურ სამყაროზე მიემართება. თუ კი მატერიალისტური საგნობრივი ფერწერა აღქმელს აიძულებდა ნახატში გარეშე არსებული რეალობა და ბუნების მიბაძვა დაენახა, თანამედროვე ხელოვნება მის ნახატის შინაგანი ცხოვრების ამოკითხვისადმი უბიძგებს და რაც მთავარია, საშუალებას აძლევს მას საკუთარ ფსიქიკაზევე განიცადოს ნახატის უშუალო პირდაპირი და შინაგანის ზემოქმედება. დღეს თავისუფლების დღეა. ამ ფრაზით გამოხატავს კანცინსკი თანამედროვე მხატვრული მეთოდების განსაკუთრებულ სიმრავლესა და მრავალფეროვნებას, მაგრამ ეს თავისუფლება ერთ ფუნდამენტურ ძირეულ ფაქტორს უკავშირდება: ადამიანის შინაგან აუცილებლობას, ან და სხვა სიტყვების, ადამიანის ფსიქოლოგიურ კანონზომიერებებს. მადლობთ ყურადღებისათვის.